ეს მნიშვნელოვანი მოვლენები ენერგიის განთავისუფლება მოხდება თქვენთან მეცხრე ველში, რომელიც პასუხს აგებს უმაღლეს განათლებაზე, სასამართლოზე, რეპუტაციაზე, ყველაფერზე, რაც დაკავშირებულია უცხოეთთან, ასევე შვილიშვილებზე აგებს პასუხს მეცხრე სახლი. ამიტომ თქვენთან მოხდება აქტუალიზაცია ამ თემების. ეს შეიძლება იყოს დოკუმენტები უცხოეთისთვის, ვიზები, უცხოური პასპორტების თემა. შესაძლებელია, რომ უცხოეთის თემა თქვენთვის იყო დაბლოკილი, განსაკუთრებით თუ გაზაფხულზე იყო დაბლოკილი, ეხლა 4 რიცხვის შემდეგ ეს ენერგია ნელ-ნელა განბლოკვას დაიწყებს და თქვენ მიიღებთ პასუხებს იმ თქვენ კითხვებზე. შეიძლება მიიღოთ რაღაც მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელსაც დიდი ხანია ელოდებით, ხო? იმიტომ რომ პლუტონი ძალიან დიდი ენერგია, პლუტონი ტრიალდება, პლუტონი ხდება პირდაპირ და ნელ-ნელა, რა თქმა უნდა, ეს დეკემბრამდე გაგრძელდება პროცესი, ყველაფერი დაიწყებს შეცვლას. ახალმთვარობა, რომელიც 1 ოქტომბერს მოხდება, ხდება თქვენთან მე-12 ველში. მაპატიეთ, სავსე მთვარობა ხდება თქვენთან მე-12 ველში და მე-12 ველი ეს არის დასრულების ველი, ხო? ეს ბოლო ველია, დასრულების ველია და საიდუმლო ველია. შესაძლებელია, რომ სავსე მთვარობაზე, რომელიც 1 ოქტომბერს მოხდება, თქვენ გაიგოთ რაღაცა ფარული, რაღაცა თქვენგან დამალული ის, რასაც გიმალავდნენ. შეიძლება აქ იყოს რაღაცა ისეთი სიზმარი, არაჩვეულებრივი, რაღაც ისე მთქმელი სიზმარი, ან შეიძლება იყოს უცნაური ნაცნობობა, ან რაღაცა უცნაურობა, რომელიც ძალიან შეგიცვლით ხედვას, რაღაცა საქმის ხედვას. გარდა ამისა, მე-12 სახლიზე არ არის მარტო ის, რომ რაღაც ფარული სახლია. ეს არის ძალიან შორეული უცხოეთის სახლი, მაგრამ აი მეცხრე სახლის, მეცხრე ველის ფონზე მართლაც თქვენ შეიძლება მიიღოთ პასუხები ზუსტად იმ თემებზე, რომელიც დაკავშირებულია უცხოეთით, დაუშვათ ემიგრაციის თემებზე და ასე შემდეგ. ასევე და სხვათა შორის აქ შეიძლება იყოს, რომ თქვენ დაასრულოთ თქვენი მოგზაურობა ან თქვენი ცხოვრება უცხოეთში და მოინდომოთ დაბრუნება იქიდან, იმიტომ რომ დასრულება მე-12 ველი და დაკავშირებულია უცხოეთის თემასთან. ასევე შეიძლება შორიდან დაგიბრუნდეთ რაღაცა ყოფილი ურთიერთობები. შეიძლება ეს იყოს მარტოობის პერიოდის, იზოლაციის პერიოდის დასრულება. ეს შეიძლება იყოს დასრულება რაღაცა მძიმე ან ავადმყოფობის, ან დაუშვათ რაღაცა მძიმე, შეიძლება ორსულობის, ესეც შეიძლება იყოს და მაგრამ რადგანაც ჩვენ ვიცით, რომ რეტრო მარსიც, რომელიც გააკეთებს 20 რიცხვამდე კვადრატ სატურნთან, ანუ დაძაბული რეტრო მარსი არის მე-12 სახლში, აქ რა თქმა უნდა გაგაფრთხილოთ, რომ უნდა იყოს ძალიან ყურადღებიანები, იმიტომ რომ მე-12 სახლია, მე-12 სახლი იზოლაციის სახლია, ასევე ჯანმრთელობასთან დაკავშირებული სახლია, ავადმყოფობასთან მაპატიეთ. გადაადგილების დროს აუცილებლად განსაკუთრებით თქვენ უნდა შეინარჩუნოთ უსაფრთხოების ზონები, აი იმ სავსე მთვარობის დღეს, მოერიდეთ მაინც ძალიან სწრაფად სიარულ სავსე მთვარობის დღეს და ზოგადად ჯობია, რომ განსაკუთრებით ყუროებისთვის ვამბობ მაგას, რომ ამ დღეს, სავსე მთვარობის დღეს, რომ ძალიან არ დაიძაბოთ რა, მუშაობით ჯობია რომ აი დაისვენოთ თუ შესაძლებელია რამდენადაც შესაძლებელია ეს დაისვენოთ გამოიძინოთ მოусმინოთ მუსიკას წაიკითხოთ რაღაცა მოკლედ სიმარტოვეში გაატაროთ დიდათ არსად არ დაჯეთ მანქანაზე არ გაიქცეთ არსად მუჩქარობთ ნურსად იმიტომ რომ ხო დღე არის საკმაოდ დაძაბული
მაგრამ ნუ პლუსებიც გვაქვს ამ პერიოდში, რა თქმა უნდა, რომელსაც ვიტყვი. 23 ოქტომბრამდე მზე არის თქვენთან მეექვსე სექტორში და წარმოიდგინეთ, ეხლა მეექვსე სექტორი ეს არის ჯანმრთელობის თემა, ავადმყოფობის თემა შეიძლება იყოს და მე-12 სახლის ფონზე, აი როცა ხდება ეს ყველაფერი, ხო, მაგიტომაც ვიძახი, უფრთხილდით თქვენ ჯანმრთელობას. მაგრამ როდესაც მზე არის მეექვსე სახლში, მზე პოზიტიური ფაქტორია. ანუ კარგია ამ პერიოდში რომ დავუშვათ, ისევ დაუბრუნდეთ რაღაცა პროცედურებს, რომელიც სასარგებლო იყო, როდისღაც თქვენი ჯანმრთელობისთვის, მასაჟი იქნება, რაღაც პროცედურები იქნება, არ აქვს მნიშვნელობა, მთავარია რომ ეს არ იყოს სკალპელი, ეს არ იყოს ოპერაცია. თუ მაგის ასეთი აუცილებლობა არ არის. ასევე შესაძლებელია რომ აქაც რაღაცა ძველ კონტრაქტებს დაუბრუნდეთ, ძველ კოლეგებს შეხვდეთ, აუცილებლად საჭიროა თუ ასეთი თემა მოვიდა, ესე იგი აუცილებლად საჭიროა შეხვედრა და რადგან 3-დან 12 რიცხვამდე განსაკუთრებულად დაძაბული პერიოდი გვაქვს, ანუ რეტრო მარსი თქვენი მე-12 ველიდან გააკეთებს კვადრატს სატურნთან მეცხრეველში, თქვენ მოგიწევს ენერგიის დახარჯვა, თუ რაღაც საქმეები გაქვთ სასამართლოსთან დაკავშირებით, იმიტომ რომ სასამართლოა მეცხრე სახლი და იზოლაცია მე-12 სახლი, ხო თუ რაღაცა დაგჭირდებათ იქ, ან რაღაცა დოკუმენტების განახლება, მოკლედ ენერგიის დახარჯვა დაგჭირდებათ. ასევე თუ რაღაც საქმეები გაქვთ უცხოეთთან, დაუშვათ ადრე დაწყებული რაღაცა პროცესი, იქ მოგიწევთ რაღაცის გადაკეთება. უნდა დახარჯოთ ენერგია და უნდა იყოთ ძალიან ყურადღებიანები, იმიტომ რომ რეტრო მარსმა შეიძლება დაგიბრუნოთ საქმეები დაკავშირებული კანონთან და იზოლაციის პერიოდთან. ამიტომ არც ერთ შემთხვევაში ეს საქმეები არ გაუშვათ, აი როგორც იქნება, ისე იქნება, თავისით გადაწყდება და აი ასე დინებას არ წაყვეთ, იმიტომ რომ აქ საჭიროა ენერგიის დახარჯვა და აქ საჭიროა გადალახვა სირთულეების. მაგრამ კარგიც გვაქვს, რა თქმა უნდა, ეს არ არის სასიამოვნო, რაც ვთქვი, მაგრამ კარგიც გვაქვს, იმიტომ რომ 3-დან 28 ოქტომბრამდე ვენერა გადავა თქვენთან მე-5 სახლში, ეს ვენერა კიდე კუროების მმართველია, ამიტომ რა თქმა უნდა, ვენერა დაეხმარება კუროებს, რომ ამ პერიოდში შეუნარჩუნონ კაი გუნება განწყობა, რაღაცა სიხარული მიიღონ ბავშვებისგან, ან შეიძლება რაღაცა დაუბრუნდნენ, რაღაც ხობის, რაღაც პროექტს, ან შეიძლება სიყვარულის თემა იყოს, ასევე შეიძლება პატარა ფული შემოვიდეს კუროს, მაგალითად, რაღაცა პატარა ლატარია მოიგოს, ან რაღაც საჩუქარი მიიღოს, ესეთი პატარა, მაგრამ ძალიან სასიამოვნო და სასიხარულო. მაგრამ აქ იყავით ძალიან ყურადღებით, არ გადააჭარბოთ. დაუშვათ ეხა რაღაცა უცებრო მოიგოთ რაღაცა პატარა ფული, არ გადააჭარბოთ და არ წახვიდეთ იმაზე, რომ აი ხა დიდ ფულსაც მოვიგებ. ეს არ გააკეთოთ, იმიტომ რომ მე წინა ლაივზეც გაგაფრთხილეთ, რეტრო მარსია და აქ შეიძლება მოხდეს გადაჭარბება და მე რითიც ვწარდება გადაჭარბება ძალიან კარგად შეირგონ ის მცირეოდენიც, ხო, რასაც მიიღებენ საჩუქრად. შეიგრათ, იმიტომ რომ ვენერა ეხლა არ არის ისეთი გრანდიოზული პლანეტა, რომ ძალიან ბევრი მოიტანოს, მაგრამ პატარა სიხარულს მოიტანს. ხო, ანუ ეცადეთ, რომ ეს თვე, აი სანამ ვენერა იქნება თქვენ მე-5 სახლში, ეცადეთ, რომ ვენერათი იცხოვროთ. რას ნიშნავს? ანუ იყავით ურთიერთობაში თქვენ შვილებთან, თქვენ საყვარელ ადამიანებთან, იყავით როგორც სცენაზე, ეცადეთ, რომ სიამოვნება მიიღოთ. კუროებზეა საუბარი, თან შევახსენოთ. კი ბატონო. კუროებზეა საუბარი. ესე იგი, ეხლა 14 ოქტომბრიდან 3 ოქტომბრამდე რეტრო მერკური გადავა მორიელში და შესაბამისად თქვენთან ეს არის მე-7 ველი. მე-7 ველი კიდე არის პარტნიორობის ველი. და ჩვენ გვახსოვს
ბევრი ვისაუბრეთ რეტრო მარსის და რეტრო მერკურის მთავარი წესები არის სიფთხილე ყველაფერი გადავამოწმოთ ყველა ინფორმაცია გადავამოწმოთ ყველა სიტყვებს დაუკვირდეთ იმიტომ რომ მეშვიდე ველში გყავთ რეტრო მერკური ეს არის პარტნიორობა როგორც პირადი ისევე საქმიანი ამიტომ კომუნიკაციასთან და დოკუმენტებთან დაკავშირებით შეიძლება იყოს გაუგებრობა, აქ უნდა ვიყოთ ყურადღებით, შეიძლება უბრალოდ ვერ გაგიგონ, ან თქვენ ვერ გაუგოთ ადამიანს და ამიტომ ხო უნდა გვახსოვდეს ეს და ვიყოთ ცოტა ყურადღებიანი. სამაგიეროდ აქ შეიძლება თქვენ დაუბრუნოთ ვალები აღადგინოთ რაღაცა უკვე ისეთი კონტრაქტები, რომლის იმედი უკვე არ ქონდათ, დაიბრუნოთ ძველი კლიენტები, აღადგინოთ პარტნიორული ურთიერთობები, დაუბრუნდეთ რაღაცა ძველ პროექტებს ან სამსახურს, რაღაცა მიიყვანოთ ლოგიკურ შედეგამდე, გაანალიზოთ, გადახედოთ ძველ ურთიერთობებს კონკურენტებთან, მტრეებთან, ასევე მოყვარეებთან, ანუ ძალიან სასარგებლო პერიოდია ჩემის აზრით. 16 რიცხვში გვაქვს ჩვენ ახალმთვარობა და ახალმთვარობა ეს ყოველთვის არის ახალი შანსი, ახალი რაღაცას დაწყება და ეს ახალმთვარობა როგორც ვთქვი რომ იქნება სასწორში და სასწორი კიდე იმართება თქვენი პლანეტით, ანუ ვენერათი. თქვენთან მართალია ეს მოხდება მე-6 ველში. მე-6 ველი არის მუშაობის და ჯანმრთელობის ველი და რა თქმა უნდა, აქ შეიძლება ამ ახალმთვარობამ მოგვიტანოს რაღაცა კონტრაქტები, რაღაცა ისევ დაგვაბრუნოს ძველ სამსახურში, ანუ ძველ კოლეგებთან. ამ პერიოდში თქვენ შეგიძლიათ აი დაუშვათ რაღაცა ცდილობდით, რომ დაუშვათ ციგარაძე დაგენებებიათ თავი, ან რაღაცა ცდილობდით, რომ აი სულ გვიანწვევი და აი მინდა რომ შევარჩიო ჩემი თავი, რომ დავწვი ადრე, მაგრამ არ გამომდიოდა. მაგრამ ეხლა როცა ახალმთვარობა ხდება მე-6 ველში, აი შეგიძლიათ რომ ეს დაამკვიდროთ, როგორც წესი თქვენთვის. ან რაღაცა დიეტა დაიწყოთ, რომელსაც ცდილობდით რომ დაგეწყოთ, მაგრამ ვერასდროს ვერ მიიყვანეთ ბოლომდე. ან ჩაატაროთ რაღაცა პროცედურები ჯანმრთელობისთვის, მაგრამ არა კოსმეტოლოგიური ნემსები და მით უმეტეს არა ოპერაციები და არა ჩარევა ოპერაბელური თუ ამის სასიცოცხლო საჭიროება არ არის. 19-დან 24 რიცხვამდე ეს არის კარგი პერიოდი ყველასთვის და თქვენთვის ეს არის განსაკუთრებულად კარგი, იმიტომ რომ კუროებისთვის, კი ბატონო, რომ თქვენი მე-5 ველი იქნება ტრიგონალურ ასპექტში მეცხრეველთან. ანუ ეს ვედურ ასტროლოგიაში ითვლება სამეფო კომბინაციად. რატო? იმიტომ რომ სიხარულის სახლი, ხობის სახლი, ბავშვების, სიყვარულის სახლი არის მე-9 სახლთან ტრიგონალურ ასპექტში. ეს შეიძლება იყოს ყველანაირი პრეზენტაცია, ეს არის მოწვევა, შეიძლება შვილიშვილების დაბადება, რაღაცა კარგი ინფორმაცია დოკუმენტებზე შორიდან, შეიძლება შვებულებაში წახვიდეთ და იქ იმ ადგილებში, სადაც უკვე იყავით და სადაც კარგად გრძნობდით თავს. მოკლედ, ამ სფეროებში, მე-5, მე-9 ველის სფეროებში შეიძლება იყოს ბედნიერი შანსი, ბედნიერი შემთხვევა. 23 ოქტომბერს მზე გადადის მორიელში თქვენთან პარტნიორულ სახლში. ისევ პარტნიორული სახლი. ახალი მზის თვე გეწყებათ და რა თქმა უნდა, პარტნიორობის თემა გამოვა იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი და აქ მოხდება შეერთება მზის და რეტრო მერკურის, ანუ დაიწყება მერკურის ახალი ციკლი
და აქ აუცილებლად იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია პარტნიორულ ურთიერთობებზე, როგორც საქმიან ურთიერთობებზეა საუბარი, ასევე პირად ურთიერთობებზე. აქ აუცილებლად რაღაცის გადაკეთება მოგიწევთ. ანუ ან რაღაც კონტრაქტის აღდგენა, ან რაღაცა ყოფილი სასიყვარულო ურთიერთობების აღდგენა, ან გადაფასება, ახალ რაკურსში შეხედვა, ანალიზი, მოკლედ იმ რაღაცა შეცდომების ჩვენი თუ სხვისი, ანუ ამის გადაფასება. 28-ში ვენერა გადავა მე-6 ველში და მოგიტანთ სასიამოვნო თემებს სამსახურში, შეიძლება ცოტა ფულიც მოიტანოს, შეიძლება მე-7 სახლთან ერთად, ველთან ერთად ეს იყოს რაღაცა რომანი პატარა სამსახუროებრივი და ქორწინებისთვის კარგი პერიოდია, რომ დავუშვათ, როდესაც ქორწინება რაღაცა ისეთ ეტაპზე გადადის, მე ჭაობურ ეტაპს უძახი ამ ეტაპს, როცა კარგია ამ პერიოდში, რომ აღდგენ, იმიტომ რომ მე-6, მე-7 სახლის თემა აღდგენა მოხდეს რაღაცა სხვანაირი რომანტიული ურთიერთობების დაბრუნება, მოხდეს ესეთი თემა. და 31-ში იქნება სავსე მთვარობა კუროში, თქვენ პირველ ველში და თქვენ ალბათ აქ მოგინდებათ, რომ მიიღოთ ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება დაკავშირებული თქვენ გარეგნობასთან, თქვენ იმიჯსთან. ზოგადად, პირველი სახლი ეს არის ჩვენი, სადაც ფიზიკურად მონაწილეობ, ჩვენ იქ ყველგან მონაწილეობს პირველ სახლში. მაგალითად, გავთხოვდი, ქსოლი მოვიყვანენე, ხო, საცხოვრებელი ქვეყანა შევიცვალე ან ადგილი შევიცვალე, იქ ყველგან მონაწილეობს პირველი სახლი. ამიტომ აქ იქნება მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები ამ თემებთან დაკავშირებით, ყველაფერი რაც არის ფიზიკურ სხეულთან დაკავშირებული, ყველაფერი რაც ჩვენ გვინდა რომ გავაკეთოთ და ასევე სავსე მთვარობა პირველ ვერში შეიძლება მოგვიტანოს პოპულარობა. ანუ კარგი ამ პერიოდში პრეზენტაცია გააკეთოთ, გამოსვლა გააკეთოთ, ხო, აქ მიიღებთ ძალიან გამოკვეთილ შედეგზე შეიძლება გახვიდეთ. ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა დროებზე და